საოცარი სამყაროა წიგნი. უსასრულო და ამოუცნობი. ურთულესი გზა უნდა გაიაროს მან, კითხვამდე რომ მივიდეს. ხოლო წიგნის ბედი კითხველზეა დამოკიდებული. საინტერესოა მკითხველის აზრი. ისინი ხომ ისე განსხვავებული არიან, როგორც წიგნები. მოდით ერთად მოусმინოთ მათ. ვიმოგზაუროთ წიგნის სამყაროში. რამდენად ხშირად გაკითხავენ მოზარდები? ძალიან ხშირად გაკითხავენ მოზარდები, ძირითადად მოზარდები დადიან იულუსის მაღაზიაში. მართალია, ნებისმიერი ასაკის მომხმარებას აკმაყოფილებს ჩვენი წიგნები, მაგრამ ძირითადად მაინც მოზარდები მოდიან. და რა ჟანრის წიგნებს ირჩევენ? მოზარდები ძირითადად ფენტეზი ჟანს აძლევენ უპირატესობას. ახალ ნათარგმნებს, რომლებიც უცბად მერე ბესელერი ხდება. და რას უსურვებთ ამ ბავშვებს? მოზარდებს უსურვებ ბიბლუსის სლოგანს: "წაიკითხე წიგნები, უკეთესად იქნები". სულიერებისათვის აუცილებელი წიგნია უპირველეს ყოვლისა. ადამიანის სულიერი სამყარო წიგნის გარეშე ძნელად ჩამოყალიბდება, თუ საერთოდ ჩამოყალიბდა კი. ძალიან დიდი როლი აკისრია წიგნს საერთოდ ადამიანის ცხოვრებაში და ადამიანი თუ უნდა რომ ეზიაროს ფასეულობებს, აუცილებლად წიგნი უნდა წაეკითხოს. და ანტონიო დავითი გეკნემოთ ალბათ წაკითხული. რას ფიქრობთ ამ წიგნთან დაკავშირებით? მე წიგნი ძალიან მომწონს და ფიქრობ რომ ყველამ უნდა წაეკითხოს. უკვე მოზარდმაც უნდა წაეკითხოს და ეზიაროს იმ ფასეულობებს, რაც ამ წიგნში ამოცემული. და თქვენ რომელი წიგნი მოგწონთ ყველაზე მეტად? Ну, ბევრი წიგნი მომწონს. საერთოდ ჩემი საყვარელი მწერალი ბალზაკია და ნაწარმოების საყვარელი შაგრენის ტყავი ბალზაკის. მადლობთ. რამდენად ხშირად აღებენ ბიბლიოთეკის კარს კითხულები? ხშირად აღებენ, მაგრამ ზოგჯერ არ აგვაქვს ის სასურველი ლიტერატურა, რომელსაც ბავშვები ეთხოვენ. რასაკის ბავშვები გაკითხავენ ხოლმე უფრო ხშირად? უფრო ხშირად მაკითხავენ ასე 15 წლამდე ბავშვები. უფრო დაწყებითის ბავშვები. უფრო მეტად მხატვრულ ლიტერატურას კითხულობენ თუ სასწავლოს? მხატვრულ ლიტერატურას, სათავგადასავლებს კითხულობენ. რომელია თქვენი საყვარელი წიგნი? ძალიან ბევრი საყვარელი წიგნი მაქვს, მაგრამ გამოვარჩევ ჩემო კაჩხაძის ზებულონს, რომელიც არის ძალიან კარგი ნაწარმოები. თვითონ შინაარსიც ყველა ცხოვრება არის ეტაპებად დაყოფილი და ვსწავლობთ ამ ეტაპებს, გადავლახავთ ბარიერებს და ყველა წიგნი გვეხმარება, რომ ცხოვრების არსი გავიგოთ და ზებულონში ჩემი აზრით ყველაზე კარგად არის გადმოცემული თუ რა უნდა გავაკეთო ცხოვრებაში და რისთვის არის ადამიანი დედამიწაზე არსებული. რომელს გამოარჩევდი, წიგნს თუ ფილმს? და რატომ? გამოვარჩევდი ალბათ წიგნს, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, დედანია რა, ორიგინალია და ფილმის, როდესაც წიგნის მიხედვით იღებენ ფილმებს, ძალიან ბევრი რამ იცვლება რა ამ ფილმში. და რომ მიდა საყვარელი
კინო ხო რომელიც ისმებს არ შედაგებული ალბათ თუ ტაშხია ძალიან კარგი ნაწარმოებია მაგრამ თუ ტაშხიას ეკრანზე მეტად მომწონს ნაწარმოები თვითონ იმიტომ რომ არის როგორც ერთ ძალიან კარგი ნაწარმოები ასევე არის იტოვში კარგი ნაწარმოებია რა კითხულობ თუ არა წიგნებს კი ხშირად და სისტემატურად და რა ჟანრის წიგნები მოგწონს რომანი ძირცადად და სათავგადასავლო და რომელია შენთვის ყველაზე გამორჩეული წიგნი და რატომ ნუ ანტონიო და დავითი და ჯენი არ მიყვარს ძალიან და რატომ გმირებს აიგივებ თო გმირების მოქმედებები მომწონს ძირითადად მათ დამოკიდებულება ზოგადად ადამიანების მიმართ და საინტერესოა როცა კითხვის მომენტში ძალიან საინტერესოა და რომელიმე გმირს თუ აიგივებ შენს თავს ჯერჯერობით არც ერთი გმირი არ შეხვედრა ისეთი რომ ჩემთან თო გამაიგივებინა რომელი გირჩევნია წიგნი თუ ამ წიგნზე შექმნილი ფილმი და რატო საერთოდ წაკითხულს უფრო არაფერი ჯობს, მაგრამ დღევანდელი ახალგაზრდობისთვის უფრო მნიშვნელოვანი ფილმებია რატომღაც ვიდრე წიგნები. საერთოდ მე ესე წაკითხულს უფრო დიდ უპირატესობას ვანიჭებ ვიდრე ფილმებს. ბესტსელერებიდან თუ გაქვთ რაიმე წაკითხული? რა, მაქვს წაკითხული რამოდენიმე, რომელიც მომეწონა. ერთ-ერთი ასეთია მონალიტად ოსტატი და მარგალიტა მიხეილ ბულგაკოვის. რომელიც ძალიან მომეწონა, ფიქრობ ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს. ამის შესახებ. როგორ ირჩევ წიგნებს, ვის მიხედვით? ანუ ზოგი სისკის მიხედვით ირჩევს, ზოგი ირჩევის მიხედვით. თქვენ? ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს, თავარია საინტერესო იყოს და ეწეროს რაიმე ღირებული ადამიანისათვის, რომელიც გამოადგება ცხოვრებაში. ახლა ვკითხულობ, ძალიან კარგი ნაწარმოებია, ქარჩხაძეს ასეთი ნაწარმოები, მე მინდა რომ ბევრმა მოსწავლემ წაიკითხოს და ნამდვილად კარგ სახეს დაინახავს, იქ ნახავენ რელიგიასთან, წმენასთან ჭიდილს და მე ვუსურებ ყველა მოსწავლეს, რომ ეს წიგნი კონდეს წაკითხული და საკუთარ თავსაც ამოიცნობს და მისასალმებელი იქნება თუ ბევრი ისე იფიქრებს, როგორც ეგ არის ნაფიქრი. ამორჩევა არ შემიძლია. ესე შემიძლია დაგისახელოთ უამრავი ნაწარმოებები, განსაკუთრებით კლასიკა მეყვარს, რომელი დაგისახელოთ, ჯერ ქართული ლიტერატურიდან კონსტანტინე გამსახურდია galaktioni ავიცი გერმანული ლიტერატურიდან გოეთე შილერი ჰაინე თომას მანი ჰაინრიხ მანი ერვინ შტიტმატერი და არის ძალიან ბევრი ფრანგული ლიტერატურა ფრანგული კლასიციზმი ფრანგული კრიტიკული რეალიზმი გუსტავ ფლობერი ესა ემილ ზოლა ფრანგი კრიტიკული რეალიზმის ბალზაკი კლასიციზმიდან კიდევ დენი დიდრო, ჟან-ჟაკ რუსო და არის უამრავი. ამერიკელი მწერლებიდან ჯეკ ლონდონი, თეოდორ დრაიზერი, ინგლისელი, ახლა შექსპირს ვინ შეცვლის, ბაირონი, უამრავი. თუნდაც იტალიელი მწერლებიდან ძველი დანტე ალიგიერი, პეტრარკა, ჯოვანი ბოკაჩიო და რა ვიცი ძალიან ბევრი. ასე რომ მე ყველა მიყვარს, ისე მიყვარს ვერ ვიტყვი, ვერ ამოვარჩევ. ბოლოს წავიკითხე ახლა ფრანც კაფკას ხოჯო, ეს არის ავსტრიელი მწერალი და მის ფილოსოფიური ნაწარმოებები აქვს და ქართველებიდან ილაძის გზაზე ერთი კაცი მიდიოდა ვანის ისტორია, ჩვენი ძველი ანტიკური ხანის. ჩემი საყვარელი მწერალია, ქართველებიდან კონსტანტინე გამსახურდია და გერმანელებიდან მიყვარს ძალიან გოეთე, გოეთეს ფაუსტი და შექსპირი. წაკითხული გაქვთ არა ანტონიო დავითი? არა. კარგი თქვა. წაკითხული გაქვთ არა ანტონიო დავითი? რა, ბიჭო? ანტონიო დავითი წაკითხული გაქვთ? არა, მარა ვაპირებ. აია. დავითი წაკითხული გაქვთ ქარჩხაძეს? არა. ანტონიო დავითი წაკითხული გაქვთ? არა. მადლობთ. ასე დასრულდა ჩვენი ჟურნალისტური გამოძიება. და ჩვენი მოგზაურობა წიგნის სამყაროში. სამწუხაროდ, ჯემალ ქარჩხაძის ანტონიო და დავითი ბევრს არ ჰქონდა წაკითხული. მაგრამ არა უშავს, ისინი ხომ როგორც გურამ დოჩანაშვილი იტყოდა, მისალოცები არიან. მათ წინელოდებათ ამ წიგნის წაკითხვის ბედნიერება.